ხალხნო რაღაც სიგიჟე მოხდა. ოღონდ მართლა გეუბნებით. და რა მოხდა? თეთრი სახლის ოფიციალურმა სოციალურმა მედია ჯგუფმა ტრამპის ხელმძღვანელობით დადო სურათი X-ზე და Instagram-ზე, ბოდიშით, დონალდ ტრამპის AI-ის მიერ გაკეთებული სურათი, თუ როგორ ხდება ის რომის პაპი. ანუ ეხა უყურეთ, რაღაც შეიძლება ვერ გაიგეთ კარგად. ანუ ეს ფანების გაკეთებული კი არაა და ვიღაცამ კი არ იცანცარა და ვიღაცამ კი არ დაპრანკა, ანუ ვიღაცამ კი არ დატროლა ხალხო, ანუ თეთრი სახლის ოფიციალურმა სოციალურმა მედიამ დადო Instagram-ზე ფოტოსურათი დონალდ ჯოი ტრამპი, სადაც პაპის ტახტზე ზის დონალდ ტრამპი. ამან გამოიწვია აჟიოტაჟი. ეხა არ მინდა ჩამოვთვალო და თელი ის სკრინები, ვიდეოები, სურათები და გამოხმაურება რა მოყვა ეხა თვითონ კათოლიკური სამყაროსგან რა. მეგობრებო, დაალაიქეთ მოდი ვიდეო, გამოიწერეთ არხი. ეხა ჩვენ უნდა შევაფასოთ, აი ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში, აი ხო ყველაფერი გვინახია ამ ცხოვრებაში რა. აი გვინახია მაგალითად კლინტონი რო პრეზიდენტი იყო და პრეზიდენტის ოვალურ კაბინეტში მაგიდის ქვეშ ბლოუჯობს როგორ უკეთებდა მისი დივანი. გვინახია არაერთი რაღაც სიგიჟე სკანდალები თეთრ სახლთან დაკავშირებით, მაგრამ ანუ მსგავსი რომ ამერიკის მოქმედ პრეზიდენტს დაედოს ოფიციალურ გვერდზე სურათი, სადაც ის არის რომის პაპი, ასეთი რამე მსოფლიოს არ უნახია. კაი, მოდი გადავიდეთ ახლა და ეს მინდა განახოთ რა. აი ხა უყურეთ. Independent-მა, Guardian-მა, Fox News-მა, ეგრევე BBC-მ ყველამ აიტაცა, რომ ეს კონტროვერსიული სურათი, რომელიც დონალდ ტრამპმა გამოაქვეყნა Instagram-ის საშუალებით, მეგობრებო, გამოიწვია ძალიან დიდი აჟიოტაჟი კათოლიკურ სამყაროში რა. ანუ დაერივნენ ამერიკაში ყოფილი კათოლიკეები, რომ სასწრაფოდ ბოდიში მოიხადა, ეხა როგორ გაბედე და ეს ჯერ ამ გამოიწვია, ეხა უყურეთ რა. ტრამპი ვატიკანში, როდესაც ის იყო რა გასვენება პაპის და ეს ცერემონიალი, ანუ ყველას ეცვა შავი ტანისამოსი რა, ყველას აბსოლუტურად. მხოლოდ ტრამპს ეცვა ლურჯი. ანუ ეგ ნახე, აი როგორც კი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის თვითმფრინავი დაჯდა რომში, სტრიმი იყო რა ჩართული. დილის 6 საათი იყო, სტრიმის დროს უყურებდი ამ ყველაფერს. ნუ ეგ იყო პირველი დღე, ეგ დღე მეორე დღეს იყო დილით უკვე შაბათს პაპის გასვენება და ყველას შავი ეცვა. ტრამპს ეცვა ლურჯი. ნუ ამან გამოიწვია დიდი აჟიოტაჟი, რომ აი disrespectful გამოხატაო, პატივცემულობაო. ანუ ესეთი რაღაცები თუ თანამედროვე სამყაროში, აი მე გეუბნებით რა, I to like the popes, it will be number 1 choice. რო შემელოს პაპიო ეს პირველი არჩევანი იქნებოდა. ტრამპ თვითონ თქვა, ანუ თვითონაც თქვა, რომ იქნებოდი რომის პაპიო. არ ვიცი, ხო გეუბნებით რა, ანუ ეს რო ეხა დაიდო პირველად Instagram-ზე, რა თქმა უნდა გამოწერილი მყავს მან, რომ ნახე, ანუ მეგონა რომ ფანების მიერ იყო გაკეთებული და ნუ გამეცინა ჯერ ამ ტანისამოსზე. გამეცინა ისო ტრამპი იყო აქ. და გამეცინა იმაზე რომ ავიხედე ზევით რა და რას ვკითხულობ real J Trump თან გალურჯებული ვერიფიცირებული აკაუნტი. მე თვალებს ვერ უჯერებ მეთქე რანაირად. და კომენტარები იყო ეხა უყურებ. აურა. I accept. Please take this down. I know it's meant as a harmless joke, but many Catholics, myself included, find this a giant disrespect to the past and future leader of our church. გთხოვო ეს სურათი წაშალეო. ვიცი რომ ეს უბუროტ ხუმრობა არისო, მაგრამო ბევრი კათოლიკისთვის და მათ შორის შემთხვევისაცო, ეს არის ძალიან დიდი უპატივცემულობა. და ზოგადად უპატივცემულობა ეკლესიის წარსულისა და, ანუ კათოლიკური ეკლესიის წარსულისა და მისი მომავალი ეკლესიის ლიდერისთვისო. One social media use played it, please take down this. და იყო აქ სავსე ხალხი, რომ გამოვიდნენ აღარ მეორე
Trump's someone outside the USA if I found utterly disrespectful Catholic community worldwide. შენ შეურაცხყოფ კათოლიკური სამყაროს მსოფლიოში. The papacy is a secret institution of 4 millions. ანუ პაპიზმი არისო მილიონობით ადამიანისთო დიდებული სტატუსიო რა, and this mockery and the effort of their beliefs. და ეს არის დაცინვა მათი რწმენისო. The leader of this structure should promote respect, not division across borders and faiths. ანუ ყველაფერს უნდა ქონდეს საკუთარი რწმენა და საკუთარი საზღვრებიო რა, როდესაც ხუმრობ და ანუ აი მოდი და არ გაგეცინოს ახლა გიხვეწები რა. ერთს აი მოდი და აი ხო, აი იმაზე მოდი და არ გაგეცინოს ახლა რა. ანუ აი რაღაც სიგიჟე სამყარო ტრამპი, ტრამპის კუდი מחურია ახლა, ანუ ამ ყველაფერს იუმორისტულად უყურებ მართლა. ანუ მე ვფიქრობ, ანუ ჩემი შეხედულებიდან გამომდინარე, ეს რა თქმა უნდა უბრალოდ ხუმრობა, მაგრამ ანუ ეს რო სხვა ნებისმიერ ლიდერს სოფლიოში ექნა აი მაკრონს, ზელენსკის, შოლცს, აი სი ძინპინს, რავი ბიზნეს, აი ნებისმიერ ადამიანს სოფლიოში, ხო? ანუ აი თქვენ ვერ წარმოიდგენთ აი რა ფარგლებში მოყვებოდა ამ ყველაფერს ძალიან დიდი აჟიოტაჟი, უფრო მეტად, უფრო ძლიერი ვიდრე ტრამპის შემთხვევაში. ანუ ამერიკის შეერთებული შტატის პრეზიდენტი რო მაგ სურათს დებს და სოფლიო, ნუ ძალიან მოკრძალებულად ეუბნება, რომ აი, ვიცი რომ ეს უბრალოდ ხმრობა, ვიცი რომ შენ ამაში ის არ გიგულისხმია, რომ რაღაც კათოლიკური ეკლესიის შეურაცხყოფანი მიგიყენებია და სინამდვილეში აი ტრამპი ხო არის ექსტრავაგანტული არსება რა, ანუ რა ტრამპი რატომ ევახსება ეხლა, რომ არის აი ეპატაჟიური ექსტრავაგანტული, არის ძალიან ესე ვთქვათ პუბლიკანტი, კარგად მუშაობს მასაზე, კარგად იჭერს მასას, კარგად მართავს მასას, ანუ სამწუხაროა რომ ეს კაცი ბერდება. ოღონდ მართლა. ოღონდ აი ბაბუაბებიების თაობები იტყოდნენ რომ აი ბერდება და აი რაღაც ესეთი გამონათქვამი იყო ადრე რა. ბერდება და ევდებაო ესე რო ვთქვათ. ნუ ეს ჭირს ახლა დონალდ ტრამპს რა და რაც უფრო ასაკში შედის, აი თქვენ ნახავთ აი ამ საპრეზიდენტო კამპანია, აი საპრეზიდენტო პერიოდის განმავლობაში რაც დარჩა მას, აი რამდენი კლოუნობები გველოდება წინ. რამდენი კლოუნობები. იმიტომ რომ აი ხო გეუბნებით ახლა, როდესაც ოფიციალური პირი ხარ თეთრი სახლის წარმომადგენელი და შენ ასეთ სურათს დებ, ძმაო, ან ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი უნდა იყო, ან deep state-ი უნდა იყო. ან deep-state აი რაღაც უნდა იყო დიდი, რომელიც შენ ვერავინ არ შეგეხება რა და პლუს ამ ყველაფერს ეს დამატებული კიდევ ის რომ ვატიკანში ჩასulis დროს რომ ტანისამოსიც და დრესკოდიც არ იყო შესაფერისი და ზელენსკის ხო უთხრა ისე რა ქვია რატო არ დადიხარო შენო იმ დრესკოდითო რაც ოფიციალურ პირ შეეფერება რომელიც ვიზიტით მოდის თეთრ სახლშიო და საჯარო სექტორშიო რა ხო ნუ აკას კაი დაუშვათ ორმაგი სტანდარტია ის რომ ილონ მასკი ხა ისეთი ზმანი დადის რომ ოკეი ვიცით მაგრამ ეხა ის მომენტი რომ პრეზიდენტი დება ასეთ სურათს ცოტა კი არა საკამაოდ სიგიჟეა რა რეალურად რა. მაგრამ მე იუმორისტულად უყურებ, ანუ მე ხა იმიტომ გაგიზიარეთ ეს ყველაფერი, რომ მომავალში ხალხო მოდის კლოუნობების ერა. ანუ პოლიტიკა იცვლება უკვე. ანუ პოლიტიკა აღარ არის ის რაც იყო მაგალითად გასულ საუკუნეში, აი სტალინის დროს, ჰიტლერის დროს და ეს ოფიციალურ დრესკოდები, შარვალ კოსტუმები მოპიწყინებული რა, ან პოლიტიკაში მოდიან, აი ხალხი EA-ის მიერ გავრცელებული ვიდეოები დაიდო, სადაც რომის პაპი არის ტრამპი, კარდინალები არიან ილონ მასკი, მარკო რუბიო და ეგენი რაღაც სასაცილო რაღაცეები იყო რა, X-ი მასკის სოციალურ ქსელზე იმდენი მივიდებოდა ამაზე, რომ აი სიცილისაგან რავი გადამეხსნა აბსოლუტურად ყველაფერი და ანუ ხალხო რომ მართლა ესეთი პოლიტიკა მოდის რა მსოფლიოში, ამ მსოფლიო ხდება უფრო მეტად იდეალისტური და უფრო მეტად ეპატაჟური. ანუ უფრო მეტად სოფისტური თანამედროვეულად. ანუ რაც უფრო მეტად აბსტრაქტული იქნება შენ მომავალში, რაც უფრო მეტად სოციალურ მედიაზე იმუშავებ, კარგად, ანუ იმაზე რომ აი მაგალითად, აი როგორი ეპოქა მოვიდა დღეს, ანუ იუთუბერების ხანა, ხო, აი იუთუბერების ეპოქა მოვიდა. რას ნიშნავს იუთუბერების ეპოქა, ხო? იუთუბერების ეპოქა ნიშნავს რომ იუთუბერი არ არსებობდა პროფესია მე-20 საუკუნეში, მაგრამ დღეს იუთუბერებს იმხელა გავლენა აქვს სოფლიოში, რომ იუთუბერს შეუძლია გახდეს არა მარტო პრეზიდენტი, არამედ იუთუბერი განიხილება თვით ანტიქრისტად ხალხო. ანუ თქვენ წარმოგიდგენია და რა ხანა მოვიდა, ანუ იუთუბის ეპოქა, ანუ სადაც აი შეიძლება ყავდეს 100,000, 200,000, 300,000 გიცნობდეს მთელი ერი, აი ესეთი, აი ჩემს ავიდა ესეთი პატარა ის ყავდეს რა ქვია, პატარა სტუდიო, შენ თვითონ ამონტაჟებდე ვიდეო, შენ თვითონ იღებდე, შენ თვითონ უძღვებდე post production, შენ თვითონ იყო ყველაფრის ავტორი, სცენარის, ყველაფერი შენ ხარ რა.
და შენი პოპულარობიდან გამომდინარე რომ აი ვიღაც ახლა ტელევიზორს რო ჩართავს რა, აი ვის ადარდებს ახლა რუსთავიორზე, იმედზე, პოსტივიზე, ან ფორმულაზე, ან კიდე ნებისმიერ არხზე რა გადის. ანუ ახლა მე პირადად არ უყურებ ტელევიზორს, ხო? ანუ ჩემი სიახლეები არის ძირითადად ამერიკიდან, აღმოსავლეთ ევროპის არხები მევასება და რუსულსაც უყურებ, არ ვაყოფ მაგასაც. ახლა უყურე რა არის. ანუ თუ ადრე მე-20 საუკუნეში არსებობდა იდეალიზირებული პერსონა, მაგალითად ვიღაცა სახელმწიფო პერსონა, მაგალითად ავიღოთ რა გებელსი იყო პროპაგანდის მინისტრი, ხო? აი გებელსი უყურებდი, აი გებელსი ფლობდა პროპაგანდის სხვადასხვა მექანიზმებს, მასობრივი ინფორმაციის გადასცემის საშუალებას, პრესას, ტელევიზიას, ყველაფერს აბსოლუტურად. დღეს შეუძლია იუთუბერი იყოს ეს ყველაფერი. ანუ მოვიდა ეგ ეპოქა უკვე. ანუ პოლიტიკაც ხდება ეგეთი. ანუ შენი პოპულარობა, შენი ქმედებები, აი შენ რას ჭამ, რას საქმიანობს, სად დადიხარ, იმიტომ რომ ეხა აი ზოგადად გამომწერებთან ურთიერთობაშიც ხო ვაკვირდები, რომ ადამიანებს უდიდეს ნაწილს აინტერესებს, რომ იმის საყვარელი იუთუბერი, აი მაგალითად ეხა მე რაზე ვიღებ ვიდეოს, ხო, პოლიტიკა, ფსიქოლოგია, განხილვები, ანალიზი, სხვადასხვა სოციალური თემები, აქტუალური თემები, ტრენდული თემები, ძირითადად და უცებ ეხა ჩემ გამოწერს აინტერესებს, რომელი გუნდის ფანი ვარ. ანუ ეგ კითხვები გამომწერებს უჩნდებათ. აი რომელი შენი საყვარელი საჭმელი, რომელი ფილმები გევასება, რავი, რომელი მუსიკას უსმენ, როგორი გოგოები გევასება და ასე შემდგომ. ანუ ეს ძალიან ბუნებრივი ქცევა. იმიტომ რომ YouTube-ი ხალხო რომ ანუ თქვენ აი აქ რომ მოხვედი და მე მისმენთ და მე ვიყურებთ, ანუ არავის არ დაუძალებია. ეს თქვენი არჩევანია. მაგრამ ეს არჩევანი იმან განაპირობა, რომ ჩემი კონტენტი მოგეწონათ პიროვნება, მოგეწონათ რავი აგერ რამდენი რამეა ბექგრაუნდი, ვიზუალი, ხმის ტემბრი, ქარიზმა, ბევრი რაღაც, ხო? ანუ ნახეთ, ტელევიზიაში ძალით გაყურებინები, რა უნდა გადართო, ხო ქონეთ ეგ მომენტი, რომ რაღაც ტელევიზიაში გადართეო, აუ ეს ტვინი შეჭამა, ეხა ამას მაყურებინა, ანუ ძალით გაყურებინებენ. YouTube არის პლატფორმა, რომელიც შენ გეუნება, რომ შენინებით აირჩია რა. ვის უსმენ, ვის უყურებ, მანქანები გაინტერესებს, სარიშვილს მოусმენ და სარიშვილს უყურებ, ხო? საჭმელები გაინტერესებს, ჰანგრიმერს უყურებ, პოლიტიკა და ეგეთი თემები და აქტუალური თემები და რაღაც სიგიჟები გაინტერესებს, უცხოს უსმენე პროპაგანდა თუ გაინტერესებს. ანუ აი ესეთი არა მსოფლიო რა, და ესეთი ხდებიან პოლიტიკოსები ხა. აი რაც ილონ მასკის წინასარჩევნო კამპანიებსო დააკვირდეთ თქვენ, ხო? ამერიკის რესპუბლიკელები რასაც აკეთებ, ყველაფერი იყო სოციალურ მედიაზე განს. იუთუბერებთან ურთიერთობა, პოდკასტების ჩაწერა, ვიდეოების გადაღება, ის ანუ სოფლიო სხვანაირი ხდება ხალხო. ან მაგის თქმით, ანუ ეს სურათი გამოსახავს რეალურად საკუთარი სიმბოლიზმით იმას, რომ სოფლიო არის უკვე სხვანაირი. და სხვანაირი გახდება მომავალში. ანუ თქვენ მაგისტრის მზად უნდა იყოთ, რომ მომავალში რო დაჯდებიან ეს პროფესორები, ლექტორები და ეგენი, რომ აი მე რა საინტერესო თემებზე ვსაუბრობ, მაგრამ არავინ არ მიყურებს. ანუ საინტერესო თემებზე არ საუბრობ და მაგიტომაც არავინ არ გიყურებს. მარტო ის არ არის შენ რა იცი. აი მაგალითად ამირა გულში მღერო და ეგეთი გამონათქვამია რა. რომ ახლა მე დაუშვათ ვიცი, რავი, აი კიბერნეტიკა მაგალითად, რა უმაღლესი მათემატიკა ვიცი. ეს თუ მე თქვენ არ გადმოგეცით, მე თუ ეს კარგად არ შევფუთე, მე თუ ეს არ გავალ ამაზე, მე თუ არ გაგიმარტივეთ, რომ ყველა მსმენელმა ეს ყველაფერი კარგად გაიგოს. ანუ მიზეზი რის გამოც ჩემ ვიდეოს ბევრი ნახვა ის რომ საშუალო კლასი, საშუალო ზედაბალი ან საშუალოზე მაღალს ვესაუბრებ იმენით, რომ პატივისცემა გამოჩნია აუდიტორიის წინაშე და არ ვიყენებ რთულ ტერმინებს, არ ვიყენებ ლინგვისტურად რთულ კონსტრუქციებს, არ ვიყენებ მაღალფარდოვან სიტყვებს, ან თუ ვიყენებ დეფინიციას უკეთებ, რომ არ მინდა რომ მაგალითად ჩემმა გამომწერმა თავი იგრძნოს რაღაც ესე ვთქვათ რაღაც დისკრიმინაციულად რომ რაღაც ტერმინი ახსენა უცხო, რაც მე არ ვიცი, ეს შეურაცხყოფილად მიმაჩნია მაინც. ამიტომ ვცდილობ რომ თუ რთულ ტერმინს ვიყენებ, განვმარტო ეს ყველაფერი, რომ ხალხისთვის იყოს გასაგები. მაგიტომაა მიზეზი, რის გამოც მე ბევრი ადამიანი მიყურებს. ეგ არის მიზეზი, რომ მე შემილია აუდიტორიასთან ურთიერთობა და მე შემილია დავაინტერესო ის საინტერესო ტრენდული თემებით. პოლიტიკა, ფილოსოფია, სოციოლოგია, ანალიზი, იმის განხილვები, ამის განხილვები და საინტერესოა თქვენთან ურთიერთობა. ამიტომ ეს სურათი ხალხო, ანუ ცოტა ისე ხუმრობითაც და ღადაობა რო უყურებ მეცნიერება ხა, ხო? ანუ არის რეალურად პოსტჰუმანიზმის და აი AI ტექნოლოგიებისა და დიპსიქები და deepfake-ების და იმის, ანუ რეალური, ესე ვთქვათ, კონსტრუქცია. აი манифესტი, მოდი ესე ვთქვათ, ძალიან საინტერესო ტერმინია манифესტი. манифესტი არის იდეათა წყობა, რომელიც გამოსახავს კონკრეტული იდეის ცნებას. აი ეს არის манифესტი, რომელიც გამოსახავს ეპატაჟური სამყაროს მომავალს. ანუ კლოუნობების ერა ბრჭყალებში. ანუ კლოუნობები იწყება. ანუ ვინც უფრო მეტად იქნება თან სერიოზული და თან ამავდროულად ბევრს იხუმრებს, მისია პოლიტიკაც, მისია ბურთის და მოედანის. ნერდების ეპოქა პოლიტიკიდან მიდის. ან ნერდები როგორები ისე, რომ გამოლეშარული კოსტუმები და დაბრენძილი უინტერესო სახეები რო აქვს და რამდენი მინისტრია საქართველოს სახელი და გვარიც არ ვიცი. აი გეხვეწებით ამ ქვეყანაში, აი სერიოზულად გისვავთ ხა თქვენ ხალხო კითხვას ესეც და მინდა რომ აი იუთუბერების სახელი უფრო არ იცით ქვეყანაში, ვიდრე მინისტრებისა და პოლიტიკოსების.
აი გულწრფელად აი ხა მე რო თქვენ განახოთ ბევრი მინისტრი სახელდაგვარი არ გეცოდინებათ უბრალოდ მაგრამ იმას შენზე აქვს გავლენა რეალურად ნახე გავლენა არაპირდაპირი ანუ ინიშ ეს ვიღაცამ თანამდებობაზე დანიშნა მოვიდა იქ რაღაც ხელფასი აქვს მაგარ ფულებში ზის გავლენები აქვს რაღაც მაგრამ ამ დროს შენ იცნობ ბევრი იუთუბერი შენი საყვარელი იუთუბერი ყავს ბევრი რავი შეიძლება ის იყოს შეიძლება ეს იყოს შეიძლება მე ვიყო შეიძლება სხვა იყო ხო რომელიც შენთვის უფრო ავტორიტარულია ანუ შენ ის უფრო კი არ გაინტერესებს აი ეს უფრო გაინტერესებს აი განსხვავება ნახეთ როგორი სამყარო მოდის ამიტომ ფრთხილად უნდა იყვნენ პოლიტიკოსებიც, შოუ ბიზნესმენებიც, სულ ყველა აბსოლუტურად რომ ეს მოდის ახალი ეპატაშური იუთუბერების ერა სამყაროში. და ეს არის სიგიჟე ხალხნო, სიგიჟე გეუბნებით. თუ ეს წარმოუდგენელი იყო რაღაც 5-10 წლის წინ, დღეს ეს რეალობა ხდება. დღეს შეიძლება ფლობდე ერთ ოთახს, ანუ ამ შემთხვევაში აი ამ ტერიტორიასო პატარა ოთახი დიდია და პატარა სახლი არა, მაგრამ რას გულისხმობ, რომ პატარა ტერიტორიიდან შენ შეგიძლია მთელს მსოფლიოს მიაწვდიო ხმა. ეს არის 21 საუკუნე, ეს არის სოციალური მედიის ეპოქა. ეს არის ამის манифესტი. რაც ტრამპმა გააკეთა, ეს არის ამის манифესტი. ტრამპმა დაგვიტოვა, ის შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც ამის, აი როგორ ვთქვა, ნიმუშად, რომ აიღოთ მაგალითი. ხო, რა ვიახა მეგობრებო, ესეთი დილის 6 საათი ახლა სხვათა შორის, დილის 6, არა 7 დაიწყო ამ წუთას, დილის 7-ის 2 წუთია. დილის 7 საათია და ვიდეოს წერ. ცოტა თვალები მეხუჭება, რომ ძალიან მეძინება. შეაფასეთ რა ეს ყველაფერი რა. და რაზეც ხა მე ვისაუბრე, არა მარტო ტრამპის ეს საქციელი შეაფასეთ, ზოგადად აი ჩემს მოსაზრებაზე რას ფიქრობთ, იუთუბერების იმაზე რას ფიქრობთ, კონცეფციაზე და როგორი წარმოგიდგენიათ, მე ხო თქვენ განახეთ, აი როგორი იქნება ჩემი შედგენილი კონცეფცია ამასთან. აი თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით და დაწერეთ აბლა კომენტარი, დატოვე ლაიქი და გაუზიარე მეგობრებს, ეს ძალიან მარტივი საშუალებაა და იუთუბერს ეს ეხმარება და ეს აცალოს мотиваციას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ღამემშვიდობისას გეტყოდით, მაგრამ ეხლა დილის 7 საათია, ამიტომ დილამშვიდობის. დროებით.